მქონერის დასახლებაში 91 წლის მარტოხელა მოხუცი მერი ვალიშვილი ცხოვრობს. მეუღლე თებერვალში გარდაეცვალა. მას შემდეგ მოხუცის ჯანმრთელობისა და სოციალური მდგომარეობა დამძიმდა. მარტო დარჩენილ სოციალური დახმარებაც მოუხსნეს, თუმცა ამის მიზეზი არავის აუხსნია. წარსულში რაიკომში სახალხო კონტროლის თავმჯდომარე დღეს პენსიის მოლოდინშია, თუმცა წამლების საყიდლად წინასწარ გამოტანილი პენსია თვეებია არაუღია. არაფერი არ უთხია, ან მოგიხსნით, ან რამე. Avida me verde sa moxniga kus raze momixta araperi ar gamartseshi ras khdavti sama araperi ar ase upatronot giva ar saidan quradeba არც საბჭო, არც რა ვიცი მე. სოციალური მომსახურების სააგენტო ზუგდიდის ფილიალში ათინაც განუცხადეს, რომ დეკლარაციის შევსებისას ცდომილება გამორიცხულია. Დეკლარაცია შეივსო, აი ამ დეკლარაციის შევსებაზე ვარ პასუხისგებელი ჩვენი სამსახური. აიგზავნა დეკლარაცია Milishi, programam Shiapasa, Movida, Samozatrametia, Surazomuzatiko, Oriatas Tutmetis, please, Piruelivilis, Shepasebis, methodologia, Shadeswell. მერი ვალიშვილისგან განსხვავებით სოციალურად დაუცველი სტატუსით ამჟამადაც სარგებლობს 70 წლის ჯუნა ჯღარკავა. ისიც ამავე დასახლებაში სრულიად მარტო გაუსაძლის პირობებში ცხოვრობს. სოციალური დახმარება და პენსია კი წამლებისთვისაც არ ყოფნის. შვილები მომიგდა ერთი მეორე და მარტოა. მარტოსთან ასე მაქვს. მეტი არაფერი. მარტოხელა მოხუცები სახელმწიფოს მხრიდან უყურადღებობასა და გულგრილობაზე საუბრობენ. დღეისთვის ისინი მხოლოდ მეზობლების იმედად არიან. სწორედ ისინი აწვდიან საკვებსა და საჭირო მედიკამენტებს. მეზობლები ფიქრობენ, რომ მათი თავშესაფარში მოთავსება საუკეთესო გამოსავალია, რათა ადამიანურ პირობებში განაგრძონ ცხოვრება.